Ceva piris prognoziv, n-a putem. Așa vei gîtrot, ce ans ocrostaros, știi rogor, hai da, ceva piris prognoz. Moglet, congratulat. Rogor hai da, schwitres, piris schwitres. Tu ai întuit gaișile pa ocrostaro. Dar cei videos bolom de mi urat misminet. Tu ai gătit odin, bătut zogată trogoria. Umdevno kvirat, kven tvis, kven tan mimartebashi. Damavicqta piramidis gamotana da ekhla piramidatsats davumateb chvens ai am formats. Es aris ametvistos piramida, romelits aris shesanishnavi damtsavi uarqopiti zalebisagan, agretve tsarmatebis mosazidi. Ganvaktsot saubari. Momoval kvirase, shvit dgeze. Shevekitqot taros, rogor khedas momoval kviras tkventan mimartebashi da chemtan mimartebashits. Pirveli arkani. Zogadat, teli kvira, rogori ikneba, rogori ganzqobit ikneba chvens mimart nakhot. Rutinuli samushao, mushaoba da mushaoba. Nakhit. Ისეთ ისეთი მუშაობა რომ ადამიანს შეიძლება ყურადღებიდან გამორჩეს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი. ამიტომ აკონტროლეთ, ზედმეტი არ მოგივიდეთ ეს რაღაცა აი ესეთი მუშაობა. ერთი მიმართულებით. Იფიქრეთ სხვა რამეზედაც. Კარგი პერსპექტივა არ გაუშვათ ხელიდან. Ვნახოთ აბა ამ პერსპექტივას რა არის ამისთანა პერსპექტივა რომელიც შეიძლება თქვენ გაგეპაროთ მხედველობის არიდან, ნახოთ. Პერსპექტივა აქ ისეთი არაფერი, უბრალოდ რაღაც რაც ეხება თქვენს პირად ურთიერთობას, შეიძლება იმას მოაკლოთ ყურადღება. Იმდენად დატვირთული იქნებით მთელი დღე, რომ შეიძლება აი ხო ჩამოვაყალიბებ. Იმდენად შეიძლება იყოთ დატვირთული მთელი კვირა, რომ თქვენ ყურადღება მოაკლოთ თქვენს პარტნიორს. Ამიტომ ეს უარყოფითად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. Ვნახოთ აბა როგორი გრძნობაა თქვენ შორის. Როცა გრძნობა მართლაც ეს სერიოზული გრძნობა, ასეთი რამე არ უნდა მოქმედებდეს ხო ურთიერთობაზე. Ვნახოთ აბა. Აი აქ ჩვენს ამ ურთიერთობის წამყვანი არის კვერთხების დედოფალი. Თუ თქვენ ხართ ეს ქალბატონი, ესე იგი თქვენ ხართ ამ ურთიერთობის წამყვანი და ძირითადი ფიგურა. Მაგრამ თუ თქვენ მამაკაცი ხართ და მე ახლა თქვენ მიყურებთ, მაშინ თქვენი პარტნიორია, რომელიც ითხოვს თქვენგან მეტ ყურადღებას. Ასე რომ გაითვალისწინეთ ჩემო კარგო. Თუ თქვენ თქვენი პარტნიორის მიმართ არ გამოიჩენთ მეტ ყურადღებას ამ კვირაში, შეიძლება გაიბუსხოს ძალიან ჩვეულებრივად. Გაიბუსხოს და დამიჯერეთ მე თქვენ მისგან იქნება ასეთივე უყურადღებობა სამაგიეროს გადახდა. Კარგით ვნახოთ აბა თქვენი გრძნობა ამ თქვენი პარტნიორის მიმართ, თქვენი გრძნობები. Თქვენი გრძნობა ამ თქვენი პარტნიორის მიმართ ისევ და ისევ ეს ეხება მამაკაცებს. Ნახეთ თქვენი გრძნობა პარტნიორის მიმართ ჩანს აი ასეთი. Რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ, როგორ მოიგოთ მისი გული მთლიანად. Აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ ამ ქალბატონის გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ ქალბატონის გრძნობები თქვენს მიმართ. Რომელიღაცა უფრო ძლიერი ხართ ამ ურთიერთობაში. Რომელიღაცა არის წამყვანი ამ ურთიერთობაში. Სამყარო სურს ამ ურთიერთობის გაგრძელება. Გრძნობები, გრძნობები ცოტა იყოს ტოქსიურობაც ჩანს. Აბა ვნახოთ ერთი ამ ტოქსიურობის ფონზე და ალქიმიის ფონზე როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. Როგორ გაგრძელდება. Თქვენ ჩანხართ ძალიან ძალიან სუფთასული, ძალიან გულკეთილი ადამიანი და მოვიდა სამართლიანობის არკანიც, ნახეთ. Მოდით აბა შევეკითხოთ ერთი. Ნახეთ, აი უკან არის ფარდა, ხედავთ? Და ფარდის მიღმა კი რა არის, ჩვენ არ ვიცით. Მოდით ნახოთ რა იმალება ამ არკანის მიღმა.
Raimaleba, anu ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენს ურთიერთობაზე, რომელიც გამოჩნდება აი რაღაცა თავისი ტოქსიურობით, აი ამ მომავალ კვირაში, უახლოეს 7 დღეში. Ხო, თქვენ ეძებთ გამოსავალს, თუ როგორ რანაირად უშველოთ ამ ურთიერთობას. Იცით, მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის ძიმია ეს ურთიერთობა, არც ისეთი მსუბუქი არ არის. Vinaidan, ai spirovneba, tkveni partneri. Tkveni partneri. Tu mama katsev saubrobt, mașin est tkveni partneri, aris, zalian iseti momtkhovni, zalian principuli, zalian katsri, da met uradgebas itkhovs. Tu kalbatonebis saubrobt, mașin tkveni partneri, aris igive, rats vtkvi mama katsebis shemtkhovashi. Momtkhovni, katsri, da sul uradgeba unda. Sul uradgheba. Da modit ekhla vnakhot marto piradi urtiertoba khom ar aris ara da meunebian kidevats rom sul pirad urtiertobaze vsaubrob da sul pirad urtiertobaze vshlit aros. Ki batono ganvikhivot modit vnakhot rogor aris ganzqobili es mteli kvira tkvens mimart rogor ikneba ganzqobili rogori energetika ikneba mteli kviris mantsilze. Helicviris manzilze, rucuri energetica ikneba. O să vă kithot erti. Kventan mimartebashi. Kada sarevi. Helicviris manzilze, situațiebi itkhovs tkvens rom tsodna miigot, rom tsodna gaigrmaot, ragatsa profesionalizmi. Profesionalizmi ganavitarot tkveni, ai am ragatsa sakmianobashi. Sheliba akhal profesias mokidot kheli. Ახალი პროფესია შეიძინოთ და ამ პროფესიით განაგრძოთ თქვენ მუშაობა. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. მიუხედავთ იმისა, რომ ეს ახალი პროფესია თუ აი რაღაცა თქვენი განათლება, განვითარება იქნება დაკავშირებული ფულის ხარჯვასთან, ასე ვთქვათ, ძვირი სიამოვნება, ხო? Აი რაღაცა ძვირფასი გაკვეთილი რომ უნდა მივიღოთ, ჩვენ ხომ მასში ვიხდით ფულს. Აი რაღაცა აი ასეთ ცოდნას ღებულობთ, ასეთ გამოცდილებას ღებულობთ. Ეს ცოტა გაგიჭირდებათ, გაგიცნელდებათ, მაგრამ მაინც შეძლებთ. Კი ბატონო, მაინც შეძლებთ. Ეს თქვენი ახალი საქმიანობა და ეს თქვენი ახალი მუშაობა და ახალი მცდელობა, რომ თქვენ განავითაროთ თქვენი პროფესიონალიზმი, მოგიტანთ დიდ წარმატებას. Რაც გამოჩნდება უახლოვეს კვირაში, უახლოვეს 7 დღეში. Აი ესე, მოგიტანთ წარმატებას. Ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს ამ მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენი ენერგიები. Თქვენი ენერგიები შესანიშნავი. მამაკაცებისთვის, აი ესე მეფურად ჩანან, მაგრამ ცოტა ემოციურად. მამაკაცებო, ემოციებში ხართ თქვენ, ძალიან დიდ ყურადღებას ნუ დაუთმოთ თქვენს პარტნიორს, იმიტომ რომ ის დიდ ენერგიებს წაგართმევთ. იმ ენერგიებს, რომელიც თქვენ ძალიან დაგჭირდებათ აი ამ კვირაში თქვენი საქმიანი რაღაცა ჩანაფიქრების ასრულებისთვის. Ნუ შეგეშინდებათ, რომ თქვენ ამის გამო თქვენს პარტნიორს დაკარგავთ. Თუ მას უყვარხართ ნამდვილად და ჭეშმარიტად და თქვენ ამის გამო პარტნიორი არ შეგაქცევთ ზურგს. Ამიტომ ეს იქნება ერთგვარი ტესტი, რომ თქვენმა პარტნიორმა უნდა გაგიგოთ და ხელი შეგიწყოთ ახალი საქმის ათვისებაში, თქვენი პროფესიონალიზმის გაღრმავებაში და მოკლედ ხარში უნდა დაგიდგეთ. Რა შეიძლება ქალბატონებისთვის? ქალბატონებო, აბა ვნახოთ, თქვენ როგორ ხედავთ ენერგეტიკული თვალსაზრისით ამ კვირაში? Am kvirashit, kvents aseve, kvents aseve, imis magivrat rom tlianat pikrobdet tkvens profesionalizmze da tkvens sakmianobaze, akats tkven gepikrebat ragatsa sva mimartulebit midis tkveni pikrebi. Aba vnakhot ra pikrebia es. Ra pikrebia. Ak midis tkveni pikrebi konkretuli pirovnebis mimart, an konkretuli situatsiis mimart, romelits gartmevt energias. Რომელიც არის მოუწესრიგებელი, რომელიც არის დაულაგებელი. Აი ეს დაულაგებელი სიტუაცია, ამ დაულაგებელ სიტუაციაზე ფიქრი თქვენ გიშლით ხელს, რომ თქვენს პროფესიონალიზმს მიაქციოთ ყურადღება. მიხვდით, ხო? ესე იგი, მიმდინარე კვირა აი ასეთი ჩანს.
კარიერულ საქმე კარიერულად ფინანსურად და საქმიანობაში ზოგადად. Ახლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა არ გაინტერესებთ მიმდინარე კვირას ვნახოთ უახლოეს კვირას უახლოეს დღეებში. Თქვენი ჯანმრთელობა ჩვენი პირამიდა რა ლამაზად ბჭყინავს. Ღმერთმა მოგცეთ თქვენს წარმატება ბედნიერება და სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ. Da, iconiet, საერთოდ სახლში ასეთი პირამიდები, დამუხტეთ თქვენი ენერგიებით, დამუხტვა იცით როგორ ხდება? Კარგით, ვიდეოს ბოლოს გასწავლით დამუხტვას. Ასე რომ მომყევით. Მომყევით ვიდეოს ბოლოს, თქვენ გასწავლით პირამიდას დამუხტვას და არა მარტო პირამიდას, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი კრისტალი, ქვა დამუხტოთ თქვენი ენერგიებით. Შემდეგ, თქვენი ჯანმრთელობა. Თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობა რომელიც უკავშირდება ემოციურ ფონს, აი აქ საჭიროებს ყველაფერი კარგად იქნება, ნახეთ. Აი რაღაც პატარა ხელ წაშველება სჭირდება თქვენს ჯანმრთელობას. Რაღაცა დამამშვიდებელი დალიეთ ვალერიანი ბარამბოთი და პიტნით იყიდება ყველგან, ფარმადეპოში, PSP-ში, GPC-ში. Valeriane ბარამბოთი და პიტნით დაიმშვიდეთ ნერვები, ჩემოკარგებო ძალიან კარგი საშუალებაა და თანაც მცენარეული, არავითარი ქიმია. Დალიეთ რამდენჯერაც გინდათ დღეში, ორჯერ, დღეში, სამჯერ, როცა იგრძნობთ თავს გაღიზიანებულად. Დაგამშვიდებთ, დაგაწყნარებთ, შესანიშნავი საშუალებაა. Ნახეთ თქვენ ჩახართ აი ამ ფონზე, ესეთი უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული და გამარჯვებული. Თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს ემოციებზე. Და საერთოდ დილით რომ ადგებით, საკუთარ თავს უთხარით, რომ მე ვარ წარმატებული. Მე ვარ შეძლებული, მე ვარ ფინანსურად ძლიერი, მე ვარ ძალიან ნიჭიერი, ძალიან კრეატიული. Მე გამომდის ძალიან ბევრი საქმე. Ყოველმხრივ ნიჭიერი ვარ. Მე ყველა დამსაქმებელისთვის ვარ ძალიან მნიშვნელოვანი. Nu, ai, რაც თქვენ გინდათ, რაც თქვენ გააკლიათ ცხოვრებაში, აი ამაზე შექმენით აფირმაციები, გესმით? Თქვენ შეყვარებულთან დაკავშირებით შეგიძლიათ ასეთი აფირმაცია შეადგინოთ. Მე ვარ სასურველი მამაკაცი, ან სასურველი ქალბატონი, სასურველი გოგო, ან სასურველი ბიჭი ჩემი შეყვარებულისთვის. Ამას იტყვიან ქალები, ხოლო მამაკაცები, მე ვარ სასურველი მამაკაცი ჩემი შეყვარებული ქალბატონისთვის, გესმით? Ძალიან სასურველი. Ჩემი შეყვარებული ჩემზე არის, ჩემი პარტნიორი ჩემზე არის შეყვარებული და ის მე მაფასებს ძალიან, აი რაღაც ესეც შეგიძლიათ, ის მე მაფასებს ძალიან, მე მისთვის ძალიან ძვირფასი ვარ და ასე შემდეგ. Ესე იგი აფირმაცია უნდა იყოს ასეთი მტკიცებით ფორმაში და არ უნდა შეიცავდეს უარყოფით ნაწილაკებს, როგორიც არის ვერ, არ და არა. Ხო გესმით? Მარტო მტკიცებით ფორმაში. Მე ძალიან კარგი ვარ, მე შესანიშნავი ვარ, მე ძალიან ისეთი წარმატებული ვარ და ასე და ასე შემდეგ. Კარგით, და ბოლოს ვნახოთ, ესე იგი თქვენი ჩანაფიქრი მიმდინარე კვირას, აი უახლოვეს დღეებში ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრის განხორციელებას როგორ ვხედავთ, როგორ ვხედავთ, ნახოთ რა ინფორმაცია აქვს. Taros თქვენთვის ამისთვის ბრძოლა ჩანს. Კი ბატონო, არის ხელშემშლელი ფაქტორები ნამდვილად, იქნება წყალქვეშა დინებები და აი სულ დასაწყისში რომ ამოვიდა რუტინული სამუშაო, იცით? Რაღაც აი ცდილობთ თქვენი მცდელობა ჩანს, აი პირდაპირ თავით აწვევით რა, აი რქებით უბრალოდ რა, რქებით აწვევით, აი რო იტყვიან ხოლმე. Ამ რაღაცა საქმეს რომ გამოვიდეს აი ეს საქმე. Და რატომ გჭირდებათ, იცით, აი ესე მიწოლა? Იმიტომ რომ დაბრკოლებებია, ხელშემშლელი ფაქტორებია. Შეიძლება პიროვნებაც გიშლიდეთ ხელს ერთი ორი ადამიანი. აბა ნახოთ, შეიძლება ერთი. მიღწევა თქვენი ჩანაფიქრის სამყაროდან შეწევლა ჩანს, ფინანსური არა დახმარება. Და თქვენ რა ჩანხართ? Ну, მეფეა რა. Მეფესავით ჩანხართ, გამარჯვებული და რაღაცა პრივილეგიებით. Კი ბატონო, თქვენ აღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრში გამარჯვებას და აი ამ გამარჯვების შეგრძნებებში ხართ. Და რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს პარტნიორს.
Hom, nu rogot stavi din gamuștat, cueni iraduli urtier toba, arcisept invalid arcians, arcise saharbelot arcians, rogot cuencianhart sakmianu bashi. Aserom, e cuen iradi sagitrebi, are gada sahedi. Nu eziseti tema, piradi urtier toba, pirad urtier toba zeb, azoguzgebeli aris. Mesame energeticului arhi, materialul cătil treobaze pasohus gebeli aris, meure energeticului arhi, da, aes oris hladas hvarhi, mesame da meure etmanic ușlian hels. Tu ertigan mitardeba de ertiga ochardeba, mașin meure ușlis hels. Tu meure gan mitardeba de ochardeba, mașin mesame ușlis hels, da, se. Orive ertat, ertat vera, vervitardebian. Echlerace echeba da pirevuli. Dapirebuli metodica, dapirebuli tehnica, rogor damuhtot, nifti. Tu șemdegi video davutmot. Gargit, șemdeg video davutmot. Dimitor, ehla gavik zilda saubari. Darcit chems arhse, gamuiteret daros arhi. Rom argamokchet, aieseti, sajaro gashlebita. Șemdeg video zikneva, aieseti tehnica, piramida, aramato piramidi, sahaze niftis damuhtvase. Gamoiceret aros arhvisat sargamogiceriat, vint stumri statusit hart. Gamoiceret ratkma unda tutkveni survili ikneba. Rache heba personalurat aros gardis gashli survil tatu shegaxsenat chems teleponis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damireket, damimesijet. Davtkvat dros saati da tkventvis gavshalot aro tkvensave shegitkvebze tkvenive chartulobit. Tu am informații de cine vii capătile boli, anușei iar aghe boli. Mîndre gisurut jamtele ba, bedniere ba, argat opna, dar puteți să vă nebismir sakmeshi. Mama va